Ისანებით 24 საათზე Real TV საინფორმაციო სამსახური მთავარი გამოშვებრუნდება პირდაპირ ეთერში მე გიორგი ბარამიძე ვარ. საღამო მშვიდობის საზარელი შემთხვევა თბილისში ექიმები არასრულწლოვანი გოგონას გადარჩენასაც ცდილობენ, რომელსაც ცეცხლსასროლი იარაღი ჭრილობა თავის არეკში აქვს მიყენებული. საქმეში ერთი გარდაცვლილი ფიგურირებს. Alexandre Runjesi, Samahat Absolta, Shekit Hops, Pasu Hops, Global TV, Americani, Metzile, Tbilisi, Sartășori, Soaeroport, Sapa, Sporta, Procedură, Bizgavli, Sazga, Aceres. Esie Bismumat, Eva Jamtelo, Bizdasco, Bituzrion, Copa, Sofis, Meurneu, Bisakwa, Bada, Ruset, Tanur, Tieto, Bizdala, Geba, Catul Lucne, Bizlidere, Bicoaliții, Gekmen, Smarne, Ulis, Mosah, Leoba, Satsnoben, Angamo, Șebașit, Kuena, Sevenahat. Sakalako sasamartloshi dilidan Zurab Tarkhashvilis gakhmaurebuli mklelobis sakmis ganxelva dasrulebulia 12 napitsim sajuli da mjavdebuli damnashavet 9 tsno gamdeni tsit emukreba tavisuflebis sakhqveta braldebuls khval gakhteba tsnobili Inspirovana firma დღეს დაბა ურეკში ბულვარის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები გაათვალიერა. Პროექტი, რომელიც ბიუჯეტიდან ფინანსდება და რომელშიც 500 ადგილობრივია დასაქმებული. Rațu cu zel zapo și crepa, și crepa, magari bulvalia, patru zile cu tisi, patru zile cu halbulvaro, imaze cu zel gamut, ce zile, patru zile cu halbulvaro, kilometri cu sasie, sar kilometri cu as. Caricaturiste, bichiboti de avă de bulia, halgaz, dizga, sahmare, blad, survele, stres, helovane, bultenit, dizga, nu lova și hata, odmen, și musulita, hakiboti de avă de bulia, halgaz, dizga, nu lova, smohmar de ba. Sazareli შემთხვევა თბილისში ექიმები უკვე რამდენიმე საათი არასრულწლოვანი გოგონას გადარჩენასაც ცდილობენ, რომელსაც ცეცხლსასროლი იარაღით ჭრილობა თავის არეში აქვს მიყენებული. Real TV-ს ინფორმაციით არასრულწლოვანი გოგონა მისივე შეყვარებულმა დაჭრა. შემთხვევა ფონიჭანლის დასახლებაში მოხდა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. Ამ საქმესთან დაკავშირებით არის ერთი გარდაცვლილი ახალგაზრდა. Თემაზე ჩემი კოლეგა მარიამ ნეფარიძე მუშაობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, თუ არის ჩვენთვის ცნობილი, ვინ არის გარდაცვლილი და ვინ იყო ის არასრულწლოვანი გოგონასთვის? Iar თავდაპირველად შემთხვევის შესახებ მოგახსენებ, გიორგი, შემთხვევა თბილისის ერთ-ერთ საზარელი შემთხვევა თბილისის ერთ-ერთ გარეუბანში რამდენიმე საათის წინ მოხდა გავრცელებული ინფორმაციით, წინასწარი ინფორმაციით, არასრულწლოვანმა 1991 წელს დაბადებულმა მამაკაცმა ცეცხლსასროლი იარაღით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა თავის მეგობარ გოგონას, როგორც შემდგომ აღმოჩნდა. მეგობარი გოგონა მისი შეყვარებული იყო. ეს ინფორმაცია ჩვენთან საუბრისას დაადასტურეს მისმა მშობლებმა, რომლებიც ამ დრომდე იმყოფებიან თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში, სადაც არასრულწლოვანი გოგონაა გადაყვანილი. შემთხვევაზე უშუალოდ მოგახსენებ. ჩვენ ადგილზე დახვდა ინფორმაცია მკვლელობის შესახებ. ჩვენ საინფორმაციო სააგენტოს საშუალებით მივიღეთ და ინფორმაციის გადამოწმების მიზნით ადგილზე მივედით. Არეში ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობით ადგილზე 1991 წელს დაბადებული ზურაბ სკირტლაძე დაკვდა. რამდენიმე მასში იყო არასრულწლოვანი გოგონა, რომელსაც თავის არეში ჰქონდა მიყენებული ჭრილობა. Როგორც შემდგომ გახდა ცნობილი, ახალგაზრდები ერთმანეთს იცნობდნენ და როგორც გითხარ ერთ ისინი შეყვარებულები იყვნენ. ამ ინფორმაციას ჩვენთან საუბრისას არასრულწლოვანი გოგონას მშობლები დასტურებენ. ამ გოგონას მდგომარეობა კრიტიკულია. ის რეანიმაციულ თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება, რაც შეეხება შემთხვევის პირველად ინფორმაციას გადაცმო მამაკაცმა ეჭვიანობის ნიადაგზე ჯერ თავის არასრულწლოვან შეყვარებულს ცეცხლსასროლი იარაღით თავის არეში მიაყენა ჭრილობა, შემდეგ კი თვითმკვლელობის მიზნით იარაღი გულის არეში ეს თავის გულის არეში ესროლა. რაც შეეხება ოფიციალურ დეტალებს, ამ დრომდე შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალური კომენტარისგან გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე თავს იკავებს, თუმცა ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ იარაღი, რომელიც ადგილიდან იქნა ამოღებული 1991 წელს დაბადებულ ახალგაზრდა მამაკაცს ეკუთვნოდა, იარაღი მის სახელზე არის გაფორმებული. თუ რა გახდა კონფლიქტი საზარელი შემთხვევის მიზეზი, ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით ვმუშაობთ და Real TV-ს მაყურებელს შევესწრებით, რომ ხვალ ახალი დეტალები შევთავაზოთ. მადლობა მარიამ. საზარელი შემთხვევა თბილისში პირდაპირ ეთერში მარიამ ნეფარიძე საუბრობდა. Განაგრძობთ გამოშვებას Global TV-ს ამერიკელი მეწერი ალექსანდრ რონჟესი ამ დრომდე სამართალდამცველების შეკითხვებს პასუხობს ის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საპასპორტო კონტროლის გავლისას გააჩერეს, რა შეკითხვები აქვს გამოძიებას Global TV-ს ამერიკელ მეწერის თანამას მაია თევზაძე გვეთყვის. მაია, გისმენთ.
Alexandre Ronjesi aris Americis mokhalake da igi aris kompania Global TV-s 17%-iani tsilis mphlobeli. Alexandre Ronjesi Global TV-s problemebis gasarkvevad 4-5 წინ ჩამოვიდა საქართველოში და ის საქართველოს საზღვარს, საჰაერო საზღვარს დღესტოვებდა. Tumtam საეჭო გარემოებებში, tum ჯერჯერობით დაუდგენელი, tumtam მაინც საეჭო გარემოებებში ის დაკავებული იქნა დღეს საქართველოს საერთაშორისო აეროპორტში, სწორედ იმ მოტივით, რომ მას არალეგალურად შავი ფულის ფორმი გადატანის ჩვეულებრივი ფორმით გადაქონდა кейსით $3,100. Უკვე დაწყებულია საქმეზე გამოძიება და წინასწარი ინფორმაციით საქმეში გაჩნდა ახალი დეტალები და უკვე ოფიციალურად დასახელდა მოტივი, რომელზეც საქმე აღიძრა. Და ეს არის მოტივი უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფაქტზე. Dacă ლონჯესის და ის როგორც ერთ-ერთი მოწმე დაკითხვაზე ამდრომდე იმყოფება. Საპასპორტო კონტროლის გავლის დროს მასთან მივიდნენ რამოდენიმე პიროვნება, რომლებმაც უთხრეს, რომ სურდათ მათთან გასაუბრება და რამოდენიმე კითხვის დასმა. Compania Global TV-ის 17%-იანი წილის მფლობელი ალექსანდრე რონჟესი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღეს 15 საათსა და 15 წუთზე დააკავეს. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით რონჟეს $3,100,000 საქართველოდან არადეკლარირებულად გაჰქონდა. Americii შეერთებული შტატების მოქალაქემ ალექსანდრე რონჟესმა 2004 წლის ოქტომბერში 180,000 ლარად შეიძინა თბილისში მდებარე უძრავი ქონება, რომელიც 2012 წლის 8 ივნის გაასხვისა შპს ლიზინგი 21-ზე $3,100,000 ლარად და მიღებული თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი ნაღდი ფულის სახით გაიტანა საბანკო ანგარიში და რაც საქართველოს კანონმდებლობითა და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტებით საეჭვო ოპერაციას წარმოადგენს. $3,000,000 რონჟესმა კომპანია ლიზინგი 21-ისგან მიიღო, რომლის მფლობელი ოფშორულ ზონაში ბრიტანეთის კუნძულებზე დარეგისტრირებული კომპანია FinSec Limited-ია. FinSec Limited საქართველოში ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის განსაკუთრებული მდობით აღწერილი პირი კახა კობიაშვილი წარმოადგენს. Alexander Runjesi თბილისში Global TV-სთან დაკავშირებული პრობლემების გასარკვევად ჩამოვიდა. Global TV-ის მეწილემაში აცხადებდა, რომ მის კომპანიას პოლიტიკური მიზნებისთვის ვერც ერთი პარტია ვერ გამოიყენებდა. Თუმცა დღეს აეროპორტში საეჭვო გადარიცხვებში ეჭვმიტანილი ამერიკელის დასაცავად სწორედ ქართული ოცნების ადვოკატები ლალი გელაშვილი და არჩილ კბილაშვილი მივიდნენ. ნახევარსაათის განმავლობაში ადვოკატები სტირდნენ მასთან შესვლას და ხოლმე აეხლა დაუშვეს მათთან ადვოკატები. Ვინდა ვინ არიან შესულები ადვოკატები? ლილი გელაშვილი და ბატონი არჩილ კბილაშვილი. Global TV-ის ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის სახელთან ასოცირებული კიდევ სხვა ორგანიზაციების მიერ ამომრჩევლის მოსყიდვის საქმის მასალები საქალაქო სასამართლოში ამ დრომდე განიხილება. Იყო თუ არა Global TV-ის მომგებიანი ბიზნეს პროექტი მოსახლეობისთვის ივანიშვილის სახელით ანტენების უსასყიდლოდ დარიგება, ამას სააპელაციო სასამართლოს ექსპერტები გაარკვევენ. Საპელაციო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმების საქმეზე ექსპერტიზა დანიშნა. ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს, იყო თუ არა კომპანია Global TV-ის მიერ ანტენების დამონტაჟება მომგებიანი. Ბიძინა ივანიშვილის მიერ ძმის კომპანიის პოლიტიკურ იარაღად გამოყენების ფაქტს ერთი თვის წინ თავად ქართული ოცნების ლიდერები ადასტურებდნენ. Globalis Tepshevski რეგიონებში ქართული ოცნების მაისურებში გამოწყობილი ახალგაზრდები ამონტაჟებდნენ. Ჩვენ შეგულებას ვაფორმებთ და ოცნე არ კლიენტს რა თუაცობს. Მე ბაბოქლოვითია რავის არ ვაძალებ ხარაფის და რაღაც ეგ. Ასიათასობით ანტენის უსასყიდლოდ დამონტაჟებისა და ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტების გამო ბიძინა ივანიშვილს სასამართლო უკვე 148 მილიონ ლარს ედავება. მიუხედავად ამისა, Global TV-ის თანამშრომლები მოსახლეობის ანტენებით დასაჩუქრებას ძველებურ რეჟიმში განაგრძობენ, თუმცა ამჯერად ქართული ოცნების მაისურების გარეშე. ივანიშვილის საჩუქარია. Არა ფრთხილებენ ხალხს პირდაპირ მოდის და აჩუქა რა მეზობლებს გადასარები შესანიშნავ მეზობლობა მყავს ყველა. Აჩუქა უბრალოდ არა ვინ იტყოდ ახლა ვარს ატო იტყოდნენ ვარს მაგალითად დაგმაც. Მე უბრალოდ ვიცოდი ტელევიზიით რომ ეს კაცი აკეთებდა ამას. Აი რო დაგვიდგენ და ამის გულზე ვისევ თქვათ მე არა მაიტყული. Magazinები რა შეიძლება. Საეჭვო ოპერაციებითა და გადარიცხვებით სავსე რონჟესის საქმის გამოძიება ქართულმა სამართალდამცველებმა დღეს ეროვნული ბანკის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის კონკრეტული განცხადების საფუძველზე დაიწყეს. Როგორ მოხვდა $3,100,000 ამერიკული დოლარი რონჟესის ხელში, რომელიც 4 დღის წინ ჩამოვიდა საქართველოში, ამაზე გამოძიება უკვე დაიწყო, რონჟესი დაკითხვაზე ახლაც იმყოფება.
Cartul este membru lider de coaliție, izgăit membru prezentăția scuimo cartul și gana gzoben marne ustrez, cogitopat zemane na copa hidze sozar subari, ca hașarta vada zuia zidzi guriet cu unem, mi-o se bebi. Adică obri web spensie, bismomate basta zhovit, uzrunul copa, soplis meurne ubisakwa, web bazdaru se tanur tirto bisahd genas da pirne. Adlovas mogak se ne zbogda ne vistuis, saul, saul, salam inglisur zega da vidodet. Ocupante bisena ce vaxenu, telefonul sunt ferma, i-a cedat slovor mogatului. Vidina Ivanișului, gamzgarie de halhizgan ara periunda. Asta ti s-a hizgan schadebat, ghes marneul și coaliția cartul lui Cnebi Zertert Mazeur Magageta. Ca hașarta la marneul și șecrebim hardam cerebs rusul Enaze Saubra. Vidina Ivanișului, от вас ничего не надо, от нас ничего не нужно. У него было и есть все. Vidina Ivanishvili's partii sahebi Marneulshi dghis 2 saatze chavidnen. Logitopadze Manana Kobakhidze Zuya Dzidziguri Kakhashartave da Sozar Subari adgilobri mosakhleobas kulturis sakhshi shekhtnen. Pravolenovan mosakhleobas sitqit pirveli Manana Kobakhidze mimarta. Misalmeba rusul enaze iqo. Politikuri gantskhadebebi ki kartulad gaketda. Dragi azerbaijantsi, ya izvinyayus, chto ne mogu obratitsya na azerbaijanskom, no я знаю, что вы на грузинском тоже понимаете. Дамерцмунет. Чვენ аутсилеблат მივალთ ოქტომბრამდე ძალიან მშვიდობიანად. Аутсилеблат მივიღებთ მონაწილეობას არჩევნებში და аутсилеблат გამოიმარჯვებს ქართული ოცნება. Оказа первый год. Он будет вкладывать 1 миллиард долларов. Представьте себе, какие перспективы между начинаются после этих инвестиций. Ყველაზე ემოციური გამოსვლელი მარნეულში სოზარ სუბარი გამოდგა. ექს-ომბუდსმენმა ჩრდილოელი მეზობელი გაიხსენა და აღნიშნა, რომ ივანიშვილის გაპრემიერ-მინისტრების შემდეგ რუსეთთან ურთიერთობები წარსული დროის მსგავსად აღდგება. რუსეთის ბაზრის 20% რო ავითვისოთ, საქართველოს მეტი კი არ შეიძლება საქართველოს სოფლის მეურნეობას და ეს ბაზარი გაიხსნება როგორც კი მოვალთ ხელისუფლება შემოხდება ამ შემოდგომაზე. ბიძინა ივანიშვილი ისეთი კაცია, რომელიც დაპირებებს არ იძლევა. Pirikit, am observat că Mirchevnia s-a dat pe deda mere beuri gavaket. Da, pirikit, zarit le-am magra, mi s-a dat mantua, s-ar sebo minimum tan pensii, gata na brebișe saheb, hoila adamianis, jandacis bazgova, se ghi soplis beuri neobași, miliardi și adeba. E, hoila peri, chatua letrom, momaval, sakartolo, șemot gomis, șemdec sakartolo, sucă garantii rebunii. Cartul ოცნების შეხვედრებს ამ მრჩევლებთან დღეს სიახლეც ახლდა. Შეხვედრა ხელისუფლების მძაფრი კრიტიკით გაჯერებული პოლიტიკური კლიპით გაიხსნა. Მუსიკალური ვიდეო ეპილოგი სავარაუდოდ ოლიგარქის შვილის დრიმ სტუდიოშია დამზადებული. Მუსიკალური ჰანგები მეოცნებების მარნეულის შეხვედრაზე დღეს ამით არ ამოწურულა. მარნეულელი ამ მრჩევლები ბერა ივანიშვილის სიმღერების ფონზე დაიშალნენ. Адгерсвит. Не понимаете по-грузински? А то, что они говорили, ничего не поняли? Что-то я понимаю. А зачем пришли тогда? Не знаете, зачем пришли? А кто вас пригласил? Откуда узнали? А это по-русски вообще не знаю. А если не говорите, как вы поняли? Все нормально, все хорошо будет. Вы верите их обещаниям? Обязательно. Что? Вы понимаете по-грузински? Да, нет. Нет? А то, что они сегодня говорили, ничего не поняли? Поняли, поняли. А как поняли, если не говорили? Поняли, что из-за Иванашвили мы за ним. Я одно знаю, что этот уходит 100%, другой приходит, не голодный, сытый, нормальный человек. Если только он, это поняли? Да, он будет нормальный, и он меня дом вернет. А то, что он сытый, это все нормально? Что? Ну, поможет народу. Ну. Для того, чтобы быть премьер-министром. Ну, я откуда знаю. И давайте информация. Картули отснебец и насарченут кому картши, а та си дам гулоблис чапа нас гегмаус. Тунца им истусром ад гулобли проблемы с укет гаецмас, регион с кандидат мазуя дзигурма Азербайджан улени сауа гадацмита. Я хочу обязательно изучать азербайджанский язык. Если вы поможете мне, я буду только рад. Საქალაქო სასამართლოში ზურაბ დარყაშვილის მკვლელობის გახმაურებული საქმის განხილვა დასრულდა 12 ნაფიცი მსაჯულიდან ჯავდებული დამნაშავე 9 მცნო. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე და რამდენიმე წლით ემუქრება თავისუფლების აღკვეთა დაკავებულ ცნობილი ხვალ გახდება. 9-3 წინააღმდეგ
Napiți mamsajule, Madavit Rusișvili, Octasamitli, Surab Tarkashvili, Semkula Lobaši, tam nașavet Snes. Sajule, Sverdikti, Gamosatanat, Eksad, Zemeti, Drodas, Čirgat. Tomit Manapit mamsajule, mam ego, gamant unebeli, verdikti, da braldebuli, Davit Rusișvili, dam nașavet Snes, Oriata, Stersmeti, Lichvidmet, Octombers, Surab Tarkashvili, Stamam Zimbel, Karmulbek, Šičaden, Tanzra, Basada, Cesas Rolija, Ramsada, Sabdul Masali, Smartsat, Inambegot, Arebaši. Napiți mamsajule, Bizgadat, Patilebas, Mtelitris, განმავლობაში ელოდნენ ტარკაშვილის ოჯახის წევრები. ისინი რუსიშვილის უმკაცრესად დასჯას მოითხოვდნენ. Პროცესზე პროკურორმა რუსთაველის გამზირზე განვითარებული მოვლენები დეტალურად გაიხსენა. ეს გახლავთ კიდე ერთი ვერდიქტი, რომელიც გამოტანილი იქნა საზოგადოების სახელით. Da, ვფიქრობ, რომ ეს გახლავთ საზოგადოების ადეკვატური რეაქცია იმ სასტიკ დანაშაულებზე, რომელიც რუსთაველის გამზირზე მოხდა. Მე ვთვლი, რომ სამართლიანი იყო ნაფიც მსაჯულების მიერ გამოტანილი ვერდიქტი. მათ ცნეს დავით რუსიშვილი დამნაშავეთ. მე მოვითხო სასჯელის უმაღლეს ზომას. Დასკვნითი სიტყვის უფლებით ისარგებლა დაცვის მხარემაც. ადვოკატმა რუსთაველის გამზირზე გასული წლის ოქტომბერში საფოლქო კამერებით გადაღებული მასალა წარადგინა. Არსებობს ალიბი მოწმეები, რომ დავით რუსიშვილი იმყოფებოდა მეზობელთან და ნახა ის თავის მეზობლებმა და უბრალოდ ზემოქმედება გააკეთეს მოწმეებზე და დროის ფაქტორი თითქოს შეცვალეს, მაგრამ მათმა დაადასტურეს ეს სასამართლო და როგორ გაიზიარებს ნაფიც მსაჯულები ეს იმათ სინდისია, იმათ შეხედულებებზეა, იმათ აზროვნებაზეა. 19 წლის დავით რუსიშვილმა ბრალდება დღეს უარყო და ნაფიც მსაჯულებს განუცხადა, რომ ის უდანაშაულოა. თუმცა სატელევიზიო არქივში ინახება მკვლელობიდან მესამე დღეს მიცემული ჩვენება, სადაც რუსიშვილი დანაშაულს აღიარებს. სახლიდან რომ გამოვიდა, მან რომ დაგვინახა, გაიცა მაგდროს რუსთაველის მხრი და ჩვენ მაგის შემდეგ პირველი სროლა მე განვახორციელე და გამოვეკიდეთ. Ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული საქმე 2011 წლის 17 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე მოხდა. ქალაქის ცენტრში ტარკაშვილი 11 თვით მოკლეს. 23 წლის ახალგაზრდა სამი იარაღიდან ცეცხლი მაშინ გაუხსნეს, როდესაც საცხოვრებელ სახლთან ახლოს მაღაზიიდან გამოდიოდა. რუსიშვილის გარდა საქმეში ფიგურირებდნენ ირაკლი აგლაძე და ივერ გოგბერაშვილიც. იგი გამოჩნდა პრობაციასთან და გაუყევით სახლამდე. შემდეგ სანდროს მამა წავიდა და ელოდებოდა ჩემზარს. შემდეგ სახლიდან რომ გამოვიდა, მე დაურეკე სანდრო გოგბერაშვილის მამას და ჩამოვიდა. ჩამოვიდა და მას ჩამოყვა ირაკლი იაგლაძე. მკვლელობას ორი წლის წინ მომხდარ ქუჩურ გარჩევას უკავშირებენ. 2010 წლის 16 მარტს გრიბოედოვის ქუჩაზე ზურაბ ტარკაშვილსა და სანდრო გოგბერაშვილს შორის შელაპარაკება მოხდა, რასაც სანდრო გოგბერაშვილის სიცოცხლე ემსხვერპლა. ექსპერტიზამ მაშინ დაასკვნა, რომ გოგბერაშვილს არა ტარკაშვილის, არამედ მისივე მეგობრის გასროლი ლიტყვია მოხდა. ამის მიუხედავად მოკლულის მამამ ივერ გოგბერაშვილმა შური ტარკაშვილზე იძია. ტარკაშვილის მკვლელობის შემდეგ ივერ გოგბერაშვილი უკრაინ ინაში გაიქცა, სადაც უკრაინელმა სამართალდამცველებმა დააკავეს. ირაკლი აგლაძეს პოლიცია ამ დრომდე ეძებს. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დღეს დაბაურეკში ბულვარის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები და ათვალიერა პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ბულვარის ტერიტორიის გამწვანება სავალი ნაწილის დეკორატიული ფილებით მოპირკეთება და ევროპული სტანდარტის შესაბამისი გარეგანათების დამონტაჟება. სარეაბილიტაციო სამუშაოები საქართველოს ბიუჯეტიდან ფინანსდება და პროექტში 500 ადგილობრივია დასაქმებული. გარდა ამისა დაგეგმილია ორექსში წყალმომარაგების სისტემის მთლიანი პროექტირებაც, რომელიც სექტემბრიდან დაიწყება. პროექტი ახალი რეზერვუარებისა და სატუმბე სადგურების მოწყობას ითვალისწინებს დაბაურეკის წყალმომარაგებასა და საკანალიზაციო სისტემის სრული რეაბილიტაცია 2014 წელს დასრულდება. დასვენებლები გაფილტრულ წყალს 24 საათიან უწყვეტ გრაფიკით მიიღებენ. ყველაფერი აგურიას, ხაც, ყვაც, მიწა მცირე მიწიანია, მაგრამ ნაყოფიერი მიწა, ამიტომ ნოყიერი მიწა, ამიტომ ჩვენ იქ ვნახეთ ოზურგეთში, მერიაში ეს ცენტრი ფერმერთა და მათ კარგად უნდა გამოვიყენო. Da, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საწარმოები საერთოდ შემოიყვანოთ, იმიტომ რომ აჭარაში რამდენიმე საკვებო ფაბრიკა გაიხსნა, აქ ჭირდება ორი, მინიმუმ ორი გაიხსნება, ან მესამე შეიძლება დავუმატოთ უახლოეს თვეებს. შემდეგ ერთ გამოვაში და პრაქტიკულად ეს მოხდება იმას, რომ დაუსაფრთხოებელი ადამიანები აქ შეესაბამება.
Sienema șarșinat gaga te reportaje maxusta, a imhela gaga schoiba i pamor strova de rabdi, ca de dam. Ai momoz să sugaga gaga te venal bat imediat la mine, se nia nu-i mescua, e sa tot, nu ca ikneba i srazat, tu ai tu realurat cu esro, e sa li glas pe gasis, Dubai, sta, Monacos nazavit, am reportaje, Donald Trump a tu a Fox televizit camosul, e sa li sa li. Es calaki, ikneba, qvelaze magari calaki, khut tselitsatshi, tel soplioshi, da Trumpi tavisi tqobshi uptkhildeba. Shemdeg, imanve tkva, rom, randomime tselitsatshi es calaki, rukidan saertot, moashorobs Las Vegas, nu ekha, bevri ragats nekhas moashorobuli qavs, sad udamnos qopi Las Vegas da sades, mar nu tel infrastrukturi da qolape daratshit. Da, dar arčenit, da, ratkma uda, ese ari erti sakit, hei, rat se heba, titon kalaks, mar meore, ese rat se heba, titon halks, min chorus, am kalakši, sva kalakepši, soplepši, sakartulos, tel, okupirabul, dar okupirabul teritorie. Čentu is, čandacu es aris, este tim tavar indikatori, la kvala su sasia, ratkma uda, chorebis tonis. Oriatas, Ekshi oriata shuchi, me taupirdi, chuen sazugadoebas rom, meore sa prezidenti vadis bolos, chuen gvekneboda ganatlebis sistema, rogorc amgvan evropul kveqnebshi, da chuen gvekneboda jandatsvis sistema, romelis ikneboda daakhlobit igive donis, rogorc amgvan soplios amgvan kveqnebshi. Momoli tslis bolos is kolebs ro shevekho moklet. Ყველა სკოლა საქართველოში იქნება თითქმის გარემონტებული ისე როგორც შვეიცარიაში, ინგლისში, ამერიკაში საშუალო დონეზეც არის. ყველა სკოლა იქნება აღჭურვილი კომპიუტერებით უფრო მეტად ვიდრე საშუალო დასავლური სკოლა და დაეწევა საუკეთესო აზიურ მაგალითებს. Ამ შენობის უკან შენდება ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, საქართველოს ახალი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, ეს 200 მეტრი სიმაღლის შენობა, რომლის ოპერატორი იქნება რამდენიმე წამყვანი ამერიკული უნივერსიტეტის კონსორციუმი, და ეს გაიხსნება უკვე სექტემბერში და სრული მასშტაბით ამუშავდება მომავალი წლიდან. ასევე ჩვენს ტექნიკური უნივერსიტეტის სკოლები, უნივერსიტეტების ტექნიკური სკოლების დიდ ჯგუფს ვქნით იმ განგებით, რომ მაგალითად ბათუმში იხსნება ზალცბურგის ტურიზმის სკოლა, კობულეჩი გაიხსნა დიდ ტექნიკური სასწავლებელი, თბილისში გაიხსნა რამდენიმე, თბილისის გარეუბნებში მათ შორის ახსენით რამდენიმე, ქუთაისში გაიხსნა, საქართველოს სხვა ადგილებში, გურიაში გაიხსენით ახლა ახლახან ძალიან მაგარი ტექნიკური სასწავლებელი, სამეგრელოში იკეთება და იხსნება.
და ეს არის ის რაც მოგვაძლევს ახალ საშუალებას სამართლებრივ სამედიცინო განათლების კუთხით ჩვენ ძალიან დიდი გზა გვაქვს კიდე გასავლელი ჩვენ გვჭირდება ჩვენ ახლა ჩამოვიყვანეთ დიდი რაოდენობით უცხოელი პედაგოგები ჩვენ სამედიცინო უნივერსიტეტში თბილისში რომ მეც ალბათ ყველა უმეტესობა დავთავრო მაგრამ ეს არის მხოლოდ დასაწყისი ჩვენ გვჭირდება ბევრად მეტი ჩვენ შემოგვაქვს წესი რომ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულმა უნდა იცოდეს ინგლისური სხვანაირად დიპლომს ვერ აიღებს და ვიც რა უნდა ელაპარაკოს ინგლისურის გარეშე ხა მარტო ქართულიდან ცოტათი რუსულის ცოდნით ექიმი თანამედროვე ძალიან გაუჭირდება იმიტომ რომ მუდმივად ინფორმაცია უნდა მოეპოვებოდეს ინტერნეტიდან ინტერნეტის ენა ინგლისური და ასე რომ ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს წინგადადგმული ნაბიჯი თავადაც ჩვენ საქართველოს არ გქონდა რამდენიმე წელი ნახა ბევრს გამათობენ ჯანდაცვაზე ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე ჯანდაცვის ხარისხზე ჯანდაცვის ფარდობითობაზე სხვა ქვეყნის ჯანდაცვებთან და ასე შემდეგ საქართველოს ერთი პრობლემა იყო რამდენიმე წელი წინ ჩვენ პრაქტიკულად უკვე თითქმის აღარ გქონდა ჯანდაცვა ეს სექტორი აღარ იყო ის კამათები რომელიც ჩვენ გვაქვს ეხლა რამდენიმე წელი წინ მოგვეჩერებოდა რომ შეუძლებელია საერთოდ ამაზე ფიქრიც კი საქართველოში მოხდა ის რასაც არავინ არ მოელოდა ერთ-ერთი საყვარელი თემა სხვა შორის ქართული ოპოზიციის დაცინვის იყო ხოლმე რომ აჰა სად არის 100 საუნტობოს პროგრამა ეხა მინიმუმ ამ თემაზე ყველას პირი მოკეტილი აქვს იმიტომ რომ 100 საუნტობო გადაიქცა 150 საუნტობოთ ჩვენ გავხსენით ახალი საუნტობოები მაგრამ ყველაზე მეტად რას მისი მეშინო და რამდენიმე ადგილზე დასაწყისში მოხდა რომ ზოგან თვენა ხევარი 2 თვე 3 თვე საერთოდ არ მიცეს ხელფასი სხვადასხვა მიზეზებით რომ სადაცო დროზე არ გადაიწყა გამომუშავება ისეთი არ იყო ჩვენ უნდა შევიმუშაოთ სისტემას რაც ეს არის სრულად გამოიწვია თუ ჩვენ აღვაშენეთ საუნტყოფები და იქ ისე მივიღეთ ექიმები რომელიც უყურებ პაციენტს ხელში როდის ჩაუდებს ჯიბეში 100 ლარს ან 200 ლარს ან 500 ლარს და ეს ამ საუნტყოფებში ხა გამოიწვია ჯერჯერობით მაგრამ თუ რამე ასეთი მოხდა გამოიწვია ამდენად არ იქნება ჩვენ შევალთ ისევ კატასტროფულ ჩიხში ამიტომ ეს არის პირველი რომ მინდა უთხრა სადაზღვევებსაც საუნტყოფებსაც გამომუშაოთ სისტემა სადაც ეს არის აბსოლუტურად ხალხო გამოიწვია მერტმა არ ქნას რომ სადმე ექიმები და სამედიცინო პერსონალი იყოს დარჩენილი ხელფასის გარეშე მეორე საკითხი ეს არის დიდი განსხვავებები ხელფასებში და სოციალური უსამართლობა საავადმყოფოების შიგნით. აი იმ პირობებში რაც არის ექთნები და სხვა უმცროსი სამედიცინო პერსონალი რომელიც იღებს 75-100 ლარს და იმავე საავადმყოფოში ქირურგი შეიძლება იღებდეს 5000 ლარს. ან საშუალო ექიმი იღებს 1700 ლარს, ან ექს ექიმი როგორი იღებს 1700 ლარს, ან როგორი მუშაობა იმ ექთას რომელიც იღებს 75 ლარს. ეს არის იდიოტიზმის წვერვალი და ეს არის ერთხელ სამომდამ დასამთავრებელ დღეიდან დავიწყოთ მუშაობა რომ მე არ დავინახო საავადმყოფო სადაც ექთან იღებს 75-100 და 150 ლარს. მაშინ ეგეთ საავადმყოფო უნდა დავხუროთ. ხელახლა და მართლა შენობა რაღაც სხვა მიზნებისთვის გამოვიყენოთ. კატეგორიული გაფრთხილება სადაზღვევებს, კატეგორიული გაფრთხილება ამ სამედიცინო პერსონალს, კატეგორიული გაფრთხილება ჯანდაცვის სამინისტროს. ყველა საავადმყოფო სადაც ექთან შეკრება ესეთ ხელფასს დაიხურება. დასავლეთ საქართველოში დღეს ჰაერის ტემპერატურა მრამ 40 გრადუსს მიაღწია, ასეთი სიცხე ბოლო 55 წლის განმავლობაში არ დაფიქსირებულა 35 გრადუსია თბილისში, გასულ წლებში ყველაზე მაღალი ტემპერატურა ივნისის თვეში 1966 წელს დაფიქსირდა. ეკიმები მოსახლეობას დიდი სიცხის დროს ქუჩაში სიარულის განთავის შეეყავებას ურჩევენ. სომალის საქართველოში ჰაერის ტემპერატურა რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწევს. მთელ დღის განმავლობაში ასაკის და მიუხედავად სხვადასხვა პარკებში ხალხის ნაკადი არ შემწყდარა. ამას გადავშალი და გინდა ბავშვები გავგრილოთ. ვიწუწავა და გავგრილეთ. აშავილია ძალიან დიდი სიცხეა და აშაგია რომ ისე უწუწავ გავძლოთ. არ დადიორ ხოლმე ძირითადად, იმიტომ ძალიან დიდი სიცხეა და ამ სიცხეების მიუხედავად აქ მოდიოდ და გვილმებით. სინოპტიკოსების თქმით, ყველაზე მაღალი ტემპერატურა გასულ წლებში ივნისის თვეში 1966 წელს დაფიქსირდა. ხვალიდან ტემპერატურის კლებას ვიწყებთ დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოში კვლავ შენარჩუნდება ციცხე, ციცხე გაგრძელდება აღმოსავლეთში 16-ში და უკვე 16-დან
მნიშვნელოვნად შემოა შავიზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან ცივიდან ნოტიო ხეის მასებით, ტემპერატურა იკლებდეს იქნება მთელ საქართველოში და 17-ში ყველაზე დაბალი ტემპერატურა მოსალოდნელია მთელი საქართველოს მასშტაბით 23-28 გრადუსი. Sastrapo dakhmarebis brigadebi male qolaze tskhil tsertilebshi ganlagdebian, sadats dakhmarebas mosakhleobas adgilze gauzeven. Dacha ukve sapkhulis tvebi movida da ertbashat zalyan chamotskha tbilisshi. Amastan dakavshirebit gamozakhebebis raodenoba mkvetrat mamatebuli araris, tumtsa chven maksimalurat mobilizebuli vart da mzat imisatvis rom tvkat datvitvis gazdis shemtkhovashi srulfasonat da droulat operativulat moemsakhurot tbilisis mosakhleobas. Medicosabil este mod imistuit rom organismi argamoi pitos auzilebelia dreshi 2-3 litri tskhlis migheba. Sisgisaga pirolekshi unda daitsvan tavi ise rom maksimalur temperaturis pirolekshi garet ar gamoviden. Es ari shuadgis saatebi 12-dan daakhloebit 5-6 saatan da aset temperaturis pirolekshi rotsa 35-40 da upro metia temperatura chrdilshi miregebuli sitkhis raodenoba daakhloebit 2-dan 3 litramde unda merqeobit. Specialistebis tkmit mzis khivebisgan da magali temperaturisgan tavis dasatsavad tsqali qolaze efekturi da amavdroulad iapis sashvaleba. შემდეგ ისანდო უკვე პირდაპირ ეთერში არის ამერიკა შორის ურთიერთობა სირიის საკითხთან დაკავშირებით უკვდროსად მწვავდება ჰილარი კლინტონის განცხადებას ოფიციალური მოსკოვის მიერ ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის იარაღით მომარაგებასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ირანიდან უპასუხა მის მტკიცებით რუსეთის სირიას მხოლოდ იმ იარაღსაცვლის რაც შეიძლება ქვეყანას სამხედრო თავდასხმის დროს თავის დასაცავად დასჭირდეს ლავროვს უკვე უპასუხა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ჰილარი კლინტონის თქმით ასადის მთავრობას მთელი საერთაშორისო საზოგადოება ერთი ხმით უნდა ელაპარაკოს და ამ მიმართულებით რუსეთ ეს მერ ირანის მხარდაჭერა ვითარებას კიდევ უფრო გაართულებს. ჩვენ უკვე არაერთხელ მოუწოდეთ რუსეთს შეწყვიტოს სირიასთან სამხედრო თანამშრომლობა და ასადის რეჟიმისთვის იარაღის მიწოდება. ამის მიუხედავად ისინი თავად ადასტურებენ, რომ განაგრძობენ სირიის შეიარაღებას. რაც ჩვენი აზრით ხელს უწყობს ქვეყანაში ვითარების ესკალაციას. ახლა ძალიან ცუდი დროა და საერთაშორისო საზოგადოება რუსეთის ჩათვლით სირიას ერთი ხმით უნდა ელაპარაკოს. გერმანიაში ჰაკერთა დაჯგუფება ანონიმუსების წინააღმდეგ მასშტაბური სპეცოპერაცია დაიწყო, ინფორმაციას გერმანული მედია აუცილებს. სამართალდამცველებმა კომპანია გემას ვებგვერდზე თავდასხმაში ეჭვმიტანილ პირთა სახლების ჩხრეკა დაიწყეს. ოპერაციის შედეგად პოლიციამ ათობით პირადი კომპიუტერი და ტელეფონი ამოიღო. სამართალდამცველთა ცნობით დაჯგუფება ანონიმუსის შემადგენლობაში სულ 106 ადამიანია ეჭვმიტანილი და მათი უმეტესობა არასრულწლოვანია. ანონიმუსებმა თავდასხმა უკვე არაერთ ცნობილ ორგანიზაციაზე განახორციელეს. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის ხელმძღვანელი ჟურნალისტების მოთხოვნას პასუხობს და ნოვაა გაზეტა ჟურნალისტ საქმესთან დაკავშირებით წაყენებულ ყველა ბრალდებას უარყოფს. ალექსანდრ ბასტრიკანის თქმით, ინფორმაცია თითქოს მან ჟურნალისტი დღეში წაიყვანა და სიკვდილით დაემუქრა. სრული სისულელია. პარალელურად რუსეთის ჟურნალისტთა კავშირმა პროკურატურას ბასტრიკინის საქმეზე გამოძიების დაწყების თხოვნით მიმართა. ინტერნეტ პორტალმა Life News-მა საგამოძიებო კომიტეტის ხელმძღვანელსა და სერგეი ნიკოლოვს შორის გამართული სატელეფონო საუბრის ჩანაწერი გამოაქვეყნა, რომელიც სავარაუდოდ მანამდე განხორციელდა და სანამ ჟურნალისტ დღეში წაიყვანდნენ. სერგეი მიხაილოვიჩ, ასეთი სტატიების გამო მეფის რუსეთში დუელში იწვევდნენ. ზათხართ ხომ? მე კი არ ვარ თქვენთან ჩხუბისთვის მზად. ამის პატრონს ვერ ეღირსებით. თქვენი საძაგელი გაზეთი რის მიღწევას ცდილობს? თქვენ ეს საეკლესიო მაფიასთან კავშირში დამადანაშაულეთ. თქვენ თუ გესმით რას ნიშნავს ეს სიტყვები? მე მესმის რომ თქვენ გონიათ ჩემი მუშაობა არაეფექტურია, მაგრამ მე 4 შვილი მყავს. 25000 კაცი პირად შემადგენლობაში, 1000ობით სტუდენტი, რომელთაც 1990-იან წლიდან ვასწავლდა. თქვენ გინდათ მე ჩირქი მომცხოთ? თქვენ ეს მართებული გონიათ გაეთრიეთ აქედან.
Origi milioniani marșii rusăci 15 septembrie გამოიმართება განცხადება მემარცხენე ფრონტის ლიდერმა სერგეი უდალცოვმა გააკეთა მისი თქმით გადაწყვეტილება საორგანიზაციო კომიტეტმა საგანგებო შეხვედრაზე მიიღო მისი თქმით მთელი ზაფხულის განმავლობაში ოპოზიცია აქტიურ სააგიტაციო სამუშაოს ჩაატარებს და რუსეთის რეგიონებს მოიცავს გარდა ამისა დღესვე ცნობილი ხდება რომ მიტინგის შესახებ მიღებული ახალი კანონის შესაბამისად რუსეთის რეგიონებში უკვე ათობით ადამიანი დააკავეს და დააჯარიმეს. Inglisis premier ministri დაკითხვაზეა პროცესადაც დევიდ კემერონი კითხვებს მერდოკების კორპორაციის წევრებთან მეგობრობის შესახებ პასუხობს ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებელი დილიდან პირდაპირ ეთერში გადასცემს ბრიტანეთის პრემიერის თქმით ბოლო ათწლეულების განმავლობაში ბრიტანეთის მთავრობასა და მედიასფეროს შორის ურთიერთობა არასწორი ფორმით განვითარდა და უახლოეს მომავალში უნდა გამოსწორდეს. ცნობილია რომ დევიდ კემერონს მერდოკების კორპორაციის ხელმძღვანელობას და მჭიდრო და მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა მერდოკების წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმემა შემდეგ აღიძრა რაც ჟურნალისტების მიერ პოლიტიკოს და უკანონო სატელეფონო მოსმენების შესახებ გახდა ცნობილი. Britanetis umagresma sasamartlom Julian Assange-is archili ekstraditsiasdan dakavshirebit ar daakmaqopila spetsialurma kollegiam skandaluri internet portalis WikiLeaks-is damfudznebris tkhovna gaeukmebinat misi Shveitsariashi ekstraditsiebis gadaqvetileba usaphuzlot miichnia. Shveitsariashi Assange-is gaupatiureba shezdeben brals tabat WikiLeaks-is damarsebeli ebravdeba suarqops usaphuzlobs da politikurat motivirebuls utsodebs misi ekstraditsiis saketki savaravdot rokvirashi gadaqdeba. Cartul paraolimpielebistvis bravo recordshi specialuri himni chaizera romelsats momkherali Nini Badurashvili asulebs parlament. Kargi sachkari gaupeta Nini Matas simghera me darzmunebuli var da imedi maqs ro gaxteba hiti da sulet sakartvelo imghereps am simghereps rogsa choni sportsmenebi gavlen ukve olimpiadeze. Reclamă și unde trisând obiectul copiii de pirate și a cătuli para olimpiale bistuiz bravo record și specialuri himni dați era simplu răsnit niba dura și liastrul de zdaș himni cătuli sportmeni bistuiz prada să cerat mumoval para olimpiada ze zanșgre pe bam rute stormetski para olimpiada ze sa cătulo savaro dotori sportmeni zanșgre bam sanci del mașota omara și urma londo și gag zore bisuple bau cu moi mii homosura benica tvauski licenzii se sa greba talием sire cule bistuiz de bacatuli para olimpiale bistuiz prada în ceri himni prezentația trez bravo record și ședga. Și singur da totul tu ce mi simgher am adamenebs gaamarjvebineps paraolimpielebs da daekhmarebat ramit kholo da kholo tiknebi zalyan bednieri es aris zalyan mishnovani sportsmenebsvis nebismieri sportul movnenebsvis saertot romelis zarmodgenili es saertoshoris mashabis himni aris zalyan mishnovani ninisgan es pativi ravitsi zalyan pativia chventvis da Europei საფეხბურთო ჩემპიონატზე დღეს C გრუპის გუნდები გამოდიან მეორე ტურის ერთ-ერთი შეხვედრა იტალიასა და ხორვატიას შორის უკვე შედგა ხოლო ახლა პოლონეთის ქალაქ გდაკში ერთმანეთს ესპანეთისა და ირლანდიის ნაკრებები უპირისპირდებიან საქართველოს ესპანეთის ნაკრების ფანები ივენთ ჰოლში შეიკრიბნენ სადაც ჩვენი განაღები ჯგუფიც იმყოფება და ახლა ჩვენ მათ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით გიორგი საავშდობის გიორგი მე მინდა პირველ რიგში თხოვნით მოგმართო რომ იტალიის ნაკრებთან დაკავშირებით ცუდი პროგნოზები აღარ გააკეთო ძირითადად მოგებები უსურვოთ შეიძლება და ამასობაში ანგარიში გაიხსნა ესპანეთის ნაკრებმა გაუტანა თამაშის დებიუტში ირლანდიას და მე მინდა ის გულშემატკივრები რომლებიც მე მოვასწირე ესე ვთქვა და გოლის ხილვის უფლება არ მივეცი კომპანია ლუკოილის მიერ შექმნილი ფან კლუბი რომელიც უკვე საქართველოს ტრადიციად იქცა და მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ევროპის ჩემპიონატზეც ისევ ხურვად ქომაგობენ ბურიაროხას მე მინდა მათ ერთი ორი სიტყვით ეონდა შეხვედრაზე უთხრა ელოდით ესეთ იოლ დაწყებას
Compania Lukoil Izmir, Shekhmili, fan clubi Romelis, tven, kide binda ognishnarov, ukve ramdenime tsqis ganmanlobashi da tsina msoplio chempionatis aktivurad komagobden espanel fekhmurtelebs, dakomplektebulia, ratkma unda, iseti adamianebsga rogorc arian uprosebi da qolaze khurvale gushematkerobs aik bavshebi arian chems ukan da amida Nikas mimvarto romelis droshit ari sheiaragebuli da ukitkho Nika visi imedi gak dgevonda shekhodashi qolaze metad da Ras picro, vin nicineva trebuie să amăsiți gmiri. Ini este de casilasi. Da, vin goli pere, nu torese să amăsiți cerea gas. Tia. Tia, tores. Iac, me ubrau nica să amăsiți cam oeri, da, tumțat amăsiți dați cam de vreo de sat, me gauri să ubrau mat, nica am udau pere, nu torese simă diaus, da, să oret gau marta pirulio, tot zet tores, cautanie da gau sni angarishim. Iac, me mi-da. Armate bagisurot, care a trecut unda, da, gulșemat care a scos, a susținut sucor, spekmurti, argi s-a nakaoba, da, kirseuli, cine a avut Chartua i kneba upe, jupidan gasulis, da, upe a se tocat nahevar finalist, care nimeni va ligza. Romelic arstul este șoria, zalian male vize imbirt, muri gamar jubasat, da, esi kneba erdgari, tana medrove, pehmurti, istoria și alba, terter, tipala de sau, ca te s-o mačuje rebeli rodesat, mokmedi europiș campioni, șemdgo, mokmedi soplio campioni, șei narcun lepsa, da, da, stu repsrom, misi statusi, kidebert, hel europiș campion, abis, șemdhoviti, sulat, araris, da, aris, tam sa hurevam, stelebista, zalian, argi, pehmurti, da, pehmurti, lepsi. Tidi malu omina, ce este omina, da, uha, da, kidebert, hel, tarma teba usuo, și tu vedeți, este sa interesant, am întrebat, atunci am dat, am dat înțelea, uha, e zauienda. Idevertel, Hazgas Mitminda, Augnișo, Romes, Panetis Nakrebi, Șehodis Debiuciu, Uko Igeb, Sanger, Tertit, Nus, Irlandia, Stanholo, Amaruj Gupis, Meore Turis, Pirveli Șehoda, Romes, Atvilis Roy, tot sad, da, Israel, Italia, Sada, Horvatia, Șoris, da, Suda, Pred, Erti, Tertit. Mă duc, Georgi, pentru a vedea și, uite, holismul de bare teritoriul din